აპირებ? გამოიყვანე. ეს უკვე არის ნათია, მოიწიეთ აქეთ, მოიწიეთ. ეს უკვე არის 25 წლის მოდელი, ვინაიდან დამატებით აქვს ბევრი სხვადასხვა ფუნქცია, რომელსაც ახლა ბატონი გიორგი გაგაცნობთ. გიო, აბა აგვიხსენი, აი ახლა რა ხდება 25 წლის მოდელი. მოგესალმებით, ჯეტური T2 არის პეკინში აწყობილი, რომელიც გამოირჩევა ავტომატური გადაცემათა კოლოფით. სხვა დანარჩენი ავტომობილები, რომელიც აქამდე გაყიდულა საქართველოში T2-ები, ყველა იყო რობოტი გადაცემათა კოლოფით. რომელიც არ ვარგა. რომელიც არ ვარგა. მაგრამ ჩვენი გაყიდული არ არის. ჩვენი გაყიდული არა, ჩვენი გაყიდული რომელია? ავტომატური გადაცემათა კოლოფით. რომელსაც უკან აქვს საბურავი. საბურავი. ხო. ეს ავტომობილი სწორედ გამოირჩევა.